მეგობრებო, ეს არის არხი მხოლოდ გეიმინგ და დღეს ჩვენ გვექნება ისევ და ისევ ეს მობაილში ჩელენჯი და იგივე გამოწვევა და ასეთი ჩელენჯი არის. ანუ ყველა ფეხბურთელი, როგორც აკვირდებით ეკრანზე, ყველა ფეხბურთელი არის სხვადასხვა პოზიციაზე და იქნება ძალიან, ძალიან, ძალიან სახალისო ჩემი აზრით. და ყველაზე მაგარი მაღამე ის არის, რომ მცველები მყავს შეტევაში, ნახევარმცველები მყავს ზოგიერთი დაცვაში და ასე შემდეგ. და ყველაზე სალაცილო ის არის, რომ მეკარე კურტუა მყავს ნახევარ დაცვაში. ხო, მოდით უკვე დავიწყოთ თვითონ მატჩი. შევიდეს, მოდი. და ასევე მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი. რაც უფრო მეტი ნახვები და გამომწერები მეყოლება, მით უფრო მეტ ვიდეოს დავდებ და ეს ჩემთვის სტიმული არის. დღეს უნდა დავენდო ასევე ვიდეო, თუ როგორ გაგვებაგა მოლოტოვი თვითონ სახლში, მაგრამ სამწუხაროდ სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ გადავიღეთ ეს ვიდეო. მე და ჩემ ძმას ჰქონდა დაგეგმილი. ხო და აქ დამესტოპა შემთხვევით ბოდიშით ამისთვის. სხვადასხვა ხარვეზები მაქვს ხანდახან ჩემ ტელეფონს. აქ ალაბას გადავაწყვეტ, მოდი, კარგი დარტყმა. აი ესეთი რაღაცები მეზიზღება. მეზიზღება. რატო უბრალოდ რა, რატო კარგავს ბურთს? ტოტი, ბრავო აქ! არა, როგორ კარგი რა ბურთს ვერ იჭერენ. რა ხდება ღმერთო? მართლა მიხსენით რა ხდება უბრალოდ, რამდენჯერ ვერ დაიჭირა ბურთი. აქ პირლომ მიდი, ერთი ლამაზი გოლი შემოგთავაზე, დაარტყა პირლომ. დიდი მანძილით ცდება ბურთი კარს. აი აქ ვითამაშებით ისე. ახლა დავაკვირდი. ისე ეს ახალი ფორმებია, იმიტომ რომ ლურჯი ფორმები არ ქონდა აი აქ მახსოვს წითელ თეთრში ქონდა აიაქს. მეგონა იქეთ მიცემდა პასს. ლისანდრო მარტინეზი, გრავენბერჩი, ბლინდი, ეს როდინდელი ფეხბურთელია, ტადიჩიც როდინდელია. ბრავო გუტის! მოდი აქეთ მივცეთ კურტუას. კურტუა. ვაიმე რა, სად გაიგდო? ტოტის აქ აჯობეს, ბასტონი მიდი. ო, ბრავო რა კნა? ბასტონი დაარტყა პირლო, რა გოლი გაიტანა ბიჭო. რა ხდება ღმერთო? როგორ გაიტანა? თან შორეულ ცხრიაში ეს რა გოლი გაიტანა? ანდრეა პირლო, ბრავო! ეს რა ლამაზი გოლი გაიტანა. მართლა ასეთი ჩელენჯების დროს რო ესეთ გოლს გაიტან, ეს არის უკვე გამარჯვება. ხო, და რას გეუბნებოდით, ჩელენჯი მაშინ იქნება შესრულებული, როდესაც მოგვიგებთ თამაშს და ვიგებთ უკვე. ანუ ჩელენჯი ნელ-ნელა სრულდება. ეს ჩვენთვის არის გახარებული. პირველ ვიდეოში შევასრულეთ, რა თქმა უნდა, ჩელენჯი. ბოლო მე-80 წუთზე გავიტანეთ აქ პირლო რა კარგია, ბრავო! აი არ მეგონა თუ ესე ითამაშებდნენ ღმერთო. ჩემი კაი. ვაფშე არ მეგონა. დავაი პირლო. მიდი არა, რა კარგად მოატყუა არა და ეგ. მაგრამ მაინც წაართვა, იგივემ წაართვა, რომელიც მოატყუა. ტადიჩი. უკვე ხოდზე მოვედი, რაღაცა ერთი გოლის შემდეგ. ტადიჩი ისევ. ამან არ უნდა გაცდეს. დავაი ტოტი. დავაი შეჭამე მაგი, კარგია. დაკარგეს ბურთი, 27 წუთი მიმდინარეობს. არ მეგონა თუ ასე მარტივად გავიტანდით პირველ გოლს. დავი ბასტონი. პირლო! ვაიმე ღმერთო! რა მაკრატელა და საიდან? აი პირლო ზე ტექნიკურია მართლაც, მართლაც. ენა მებმება უკვე. ვაიმე ღმერთო, ეს რა დაარტყა. ჩახურვა. ძალიან მიხარია, რომ ესეთი ლამაზი გოლი გავიტანეთ თან YouTube, თან ვიდეოში და სამწუხაროდ შეიძლება, ანუ ერთი 10 წამის წინ შეიძლება ვიდეო ცოტათი გამწყდარიყო და შემდეგ ჩართულიყო, რადგან მეც გამომერთო რაღაცა ჩაწერა, ადგილი აღარ მქონდა რაღაცა და მაგითო შეიძლება, ანუ ახალ ვიდეო დავიწყე ახლა, შევაერთებ შემდეგ და შეიძლება გაწყდეს ვიდეო და შემდეგ დაიწყოს.. ალაბა, დავიდ ალაბა, მიდი. უნდა გაასწრო ამას. ჰო, ბრავო! ჩაუგდე. ბასტონი! დავარტყი და რა აიღო ონანა. ო ნანანა. ბრავო, საღო, კარგი სეივი იყო, მაგრამ ბასტონიმ ვერ დაარტყა კარგად, სათანადოდ. დავიწყოთ უცებ მეორე ტაიმიც. აიაქსი ათამაშებს ცალერი. ჩურსი, ლისანდრო მარტინეზი. გრავენბერჩი, ტადიჩი, იარა ტადიჩმა. კურტუა იყო ძალიან მაგარი. მიდი, გაყოლე. არა რო არა, სამწუხაროდ ოფსაიდი იყო. როგორ ვარ ჩოლი რომ იქ ტოტი, აქ პირლო, ან ვარჯიშ მონგი დამხტება და მათ პასს მივცემ და შორიდან ურტყამენ, მაგრამ არა, არ ხტება ეგრე. ვაიმე, როგორ შეგვეძლო ახლა ბურთის წართმევა და შეტევაში წასვლა. ვარჯიშ მონგი. დავაი პირლო. პირლო გოლის ავტორი. მიდი პირლო. რა უქნა? არა. ბოლო წამებზე, ბოლო, აი სულ ბოლო წამებზე, რატო აი? ანტონი. ალვარეზი, ბექიუსი, ჰალერი, სულ ახალი ფეხბურთელები არიან. ტადიჩი, დავაი. გუტი, მისი გამოცდილებიდან წაართვა ბურთი. აქ რა მაგარი კონტრშეტევა მიმდინარეობს. პირლო გააყოლა ვან ბასტენს, ვან ბასტენმა შეიძლება გააყოლოს აქ პარჯისუკს, პარჯისუკი დარტყმა კარგია, დაარტყა და 2-0, 2-0. ვანადგურებთ აიაქსს. ბრავო, პარჯისუკი! გიჟი, რა კარგი კონტრშეტევა იყო. ეტყობოდა რომ გოლი იქნებოდა. და პარჯისუკი მგონი ძველია. ზუსტად არ ვიცი, პარჯისუკი მგონი ძველია და სადამ მოვიდა. ძალიან კარგი დარტყმა აქვს პარჯისუკს და ვიცოდი რომ გაიტანდა ამ გოლს. 2-0, უკვე დიდი საფეხური გადავდგით ჩელენჯის შესრულებისკენ. ანტონი ისევ. ალაბა. ვერ წაართვა, კი წაართვა. სტივენ ჯერარდი, მოდი იარო სტივენ ჯერარდმა. იაროს პასი. სამწუხაროდ ვერ გადავცვალე ალაბაზე ბურთი, რატომღაც არ იცვლება, რა ხდება? რენსეჩი თუ რა წერია, არ ვიცი. ანუ როგორ იკითხება? კი, ასოები ვიცი ინგლისური, ინგლისურს კარგად ვსწავლობ. მაგრამ უბრალოდ ზოგი ფეხბურთელის სიტყვა საერთოდ სხვანაირად იკითხება და ამიტომ ჯობია რაღაც დებილობის თქმა, საერთოდ არ ვთქვა. დავე ალაბა, აჯობებ, შეგენაცვალე, პასი არ უნდა მივცეთ მთავარია იმას, ბასტონის. მაგრამ არავე, აი რა ნელები არიან, რა ხდება? აიაქსი გვიკონტროლებს ბურთს. ენტონი. დავაი, ვან ბასტენმა აჯობა მას. ეს ჩვენია. ეს ბურთი ჩვენია. პირლო, კარგი იყო. პირლო, აქეთ გადავიტანოთ ალაბაზე ბურთი. ახლა პარჯისუნგზე, პარჯისუნგმა პირლოს, პირლომ დაარტყას, მოდი, ონანა იყო, კარგი რა, კარგი. სამწუხაროდ ვერ გავიტანეთ. ბრავო, აქ პარჯისუნგს პასი პირლო. რატო, როგორ არ მიმართლებს? კარგი რა, კარგი რა, კარგი. აუ, ვიღაცის ძაღლი ყებს. აუ, გაჩერდი რა. ვიდეოს ვიღებ ძაღლს და მორჩა ტაიმი. მორჩა ტაიმი და სულ ეს იყო მეგობრებო. ჩვენი ვიდეოც დასასრულს მიუახლოვდა უკვე. თხოვნა იქნება დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რათა არ მოგაკლდეთ ესეთი ბევრი ჩელენჯები. ნახვამდის ყველას. მიყვარხართ ძალიან.